ჯადოს ნური ხალი ჩა აი ეს გაგვიდა მოდი მოდი ჩვენთან ერთად მოდი მოდი აქ ედა უნდა დავიწყოთ თამაში მოდი მოდი და ეხლა აგიხსი თამაშის წესებს მოდი მოდი ხო ჯერ დედიკო მითამაშოთ და შემდეგ ჩვენმა იუბილეო რა დედიკო აგიხსი თამაშის წესებს სადაც ხელი ხატი აი ხელი უნდა დავდოთ სადაც ფეხი და იქ ფეხი მარცხენა ხელი მარჯვენა ფეხი და ეს შემდეგ ორივე ხელი და ორივე ფეხი აი ხლო მივად პაკატში უნდა ჩავზეთ როგორც შეგვიძლია შემდეგ ისევ ხელი და ფეხი და აი ველოსიპედზე დაკუცებით უნდა დავსკოპონდე და უნდა გავაკეთოთ ფეხები ველოსიპედზე და შემდეგ ბაღაკაზე სათითაოდ უნდა გადავხტე აი მე დედიკო აბა ნახოთ როგორ ვითამაშოთ კარგად უყურებთ დედიკოს ფეხი სადაც ფეხი ხელი მამიკო ყოფ ძალიან სპორტული აბა მამიკო ცითამაშებს დედიკო დედიკო აი ასე დაჩავ დედიკო ორი მეხები დედის პარაზე Wow, chane pala. Tanto bonito. Ah, wow. Elena pala con cucina, papa con cucina sabe que ahora va a cantar. Ah, no sé. Mati mati con una de misa macho. Ah, da baby con da usar esa neta garina shi. Wow, ahora que cosa por lo que va a hacer. Ahora que lo que va a hacer. Deixa que não vai, não vai pegar. Agora eu quero cair, né?